Mogę sama być po samego problemu. Ja tyle po prostu nie mogę zrobić, czym sam zadać, wędrać na hotelac. Choru list i list tam, aż mego brybu, no, jak arali się spadachali. A z mu orie na głowach, tak, z logo co cię słyszeli da, inglesori. A chodzę, żeby nam nie dać chodę biari rusuli produkty. Tam mogę let, jak się tłuć. Modim na hotelbara choru, jari się ubierot, mego brybu. Mogę. Poreta smo sme celši, bo nečne ne biš glupa, s praktik iz četca do gurze, jelo schorobne, mokre da kvin uči, povis ragaca, ragaca. Dabrne bazaze, jelo sa dabrne bazaze, daj tko da len didi karbuki, povodin iz karbuki, poda. Čau idem bazi s duel bunkerši, როგორც იყო მსახურების პროტოკოლი გათვალისწინებული, ანუ ქალბუქი როც არის მიწისქვეშ ბუნაკში პარაკში ბუნკერში იმალებიან რა, ესე რომ თქვი. ოკეი, ესე იგი ეს არის არქტიკა, ჩრდილოეთ თუ სამხრეთ პოლუსზე, დენიბოზნაი სადაც არის სულ ყინული, კილომეტრიანი ყინულები და იმ ყინულებში ვიპოვეთ აჰა, ესე იგი რაღაცა. Моглет. Карги, итреба дайцо тамаши мეგობრებო და ესე იგი საერთოდ როგორცა ჩანს. Ა. Патроლი. А, патроლი ოთახი. Хо, кай, давайте ახლა დავთვალოთ რომ რა გველოდება და რა. Ну я гергва. ეს ჯაჭვები რატო კიდე აქ არის სიგნალიზაციის პუნქტია? Кая крагок. О. Аги, კაცი. Так, как верапеш? Гитара? О, гитара сахарба შეგვიძლია. О. Тёң, уэ, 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 уэ. Кай. Кая крагок. Так, ещё цхела походу, ро. А вентилятор я чартую до там печь. Мацю არ ვინდა ტოაღია. Она гаднес ყველაფერი. Бичо. Гаднес კი არა, მე მგონი არ მუშაობს ეს მოციო არის, ო. Карги, ну ак. Элсао, соль. Сентябрь. ორი როჭამეთ მაგიდა ბინარა ალაგა. ვისი მორიგეობა აღდგეთ ბინარა ალაგა მაგიდა. ეი, უსაკურებო. დაკაი აბა. მისმინე ერთი ამოსქია ვიქტორი. მისმინე ერთი დაჯანდებას ვაკეთენ და ირკაშიო. Are you talking about the Arctic? Რა ძლა პარაკოჯო? ეს ბუნკერი ხო ტივიო მიდროინდელი არისო. ო. Scared me here too. And regarding your question, you remember that strong storm that started? We had to come down here? Plus, it's good that there's no laboratory down here. That way we didn't have to move the equipment from the station. Did you get a guy who was like, I'm sorry, I'm sorry, I'm sorry, I'm sorry, I'm sorry, I'm sorry. Да, да, всё как-то вообще выглядело. Well, I'm sorry. Хомруба и ход, рагаца. Я бы не ошиб, бы не ошиб. You'd better ask our microbiologist about that. Да, могалет. А итог стадио, кифре ჩვენ микробиологсо, როგორ არისო საქმეო. Карги, წავიდეთ микробиологი იქ არისო. А ხანდრიზო დააჭირე ამ კნოპკას. Карги. ჩვენი микробиологи, микробиологи. О. О, красавица. ФБУ. ФБУ сатахи да, а ли ФБУ. А. Канализация да, мы хрени его знает. Сахелосно спонтши тариак. Идея кетац.
ეს იკეთება? იკეთება თუ? შლიუზი 1. აჰა. კაი, მას მე წავალ, სამოდი მეგონე რა ქარის. რაღაცა გოგოზის. Guy Batoni. You can't get a job, yeah. It's good that there's equipment here and we can properly study the samples. I'm going to go to the bar. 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 But it looks like some kind of microorganism. Რაღაც მიკროორგანიზმია. Რა, მიკროორგანიზმი რა მაგალობაში? We need to examine the samples to understand exactly what they are. Let's observe further. მე მგონი ჩვენ ის უკვე სადაც ვედებდითო. ო, კარგია, წავალ, დავკავშირდები იმას საქმეა, სადგურ ვასკულავს, ანუ ვასკულავს სახელები კი სადგურებს, ან ამას ქვია ვასკულავ, ანუ უნდა დაგვკავშირდეს ვასკულავ სადგურს, ასე ვთქვა. ვეტყვი რაღაცებს. კარგი, კაი, მაია, საგოჩვენებ, ო, ო, სახ. კაი. დაგვკავშირდებიო, так, კარგი, ესე იგი ხათ უნდა დაგვკავშირდეს. ჩვენ გვინდა რადიო, походу, ხო, რადიო აქეთ ასად არის, ხო? აი ეს რა არის? აა ეს არდაფში მინდის ეს იქზე არ მჭირდება ახლა იქ არაფერიო, კარგი. აქაც არაფერია. ნუ სავარაუდო დავდოთ რადიო აქეთ გვექნება. აა ეს წყალმომარაგების სადგურია. ყვანძი უფრო სწორად. არაშუ. ვარაშო, ვარაშო და ვარაშო. ეს რომელიც ჩემო ტუალეტია. ხო. შეიკარეთ, თუ თქვა. აქეთ რა არის? აქეთ. აა, იხსნება. აქეთ არაფერია, არაფერი, მაგრამ საწყობია იტოქში, რაგე საჭმელია, რამე რომე. სანთებელი და სატენი გაზი, გაზის ბალონები, აკუმ. ვენტილატორები. ზაღლის საჭმელი. Ну, ხო, საწყობია რა, მოკლედ. აა, ეს მეორე განყოფილებაც საკმაოდ კარგი. ოკეი. აქ ვერ შევა, აა, აქ რაღაცა. აქ რაღა არის, აბა. აქ ელექტრო გაყვანილობა და რაღაცა, როგორცა ჩანს, აქედან ხდება ჩარტო გამორთვა დენისა. так გასასვლელი არ არის ასათ აი აქედან ხოლო აქედან გვაქვს აი რადიო რადიო რუბკა აა ვასკლავი ვასკლავი აი ეს იგი ძახებს შეშინის I can hear you, Zarya. Oh, Gisman, Gisman, I see Gisman. What's that? It's a chasla, Fadrapshio. Geo, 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 Fadrapshio, Gagadario. Only our newcomer turns out to be claustrophobic. He doesn't seem to be doing too well with this tight quarters. Well, Chenmin, Ahalbedas, Ahmoachdao, Kalaustrophobiao, da, Eshiniao, Kedlepshio. Oh, Fadrapshio, you think I'll be Gioro, Maganoso, Vigata, Chautko, თავობიდან ვაქ მოს რომ მოყვედრილიყო. ო, ნუ რა თქმა უნდა. მაგრამ მე ამ ხოლმე რაღაცა ინტერესო იპოვა. მე ჯერ არ ვიცი საინტერესოა თუ არა. ნავი ახლა ცდილობს გაარკვიოსო. Okay. Keep us posted. We'll continue to explore that rock we came across yesterday. კარგიო. საქმეს იმაში გვყავდა თუ რა ჩვენ იმ ქვის გამოკლებას გავაგზავნებთ რა გუშინებავეთო და თქვენს ევაკუმენტ ყველაფერი ხოლმე ოკეო კი ბატონო ნახვალისო ჩაო პაკაო არი ვიდერჩიო
ნახვამდისო. Так, давайте, ხა ჩვენ აქედან სად მივიდოთ? აღარ ახახდენი ვოსნაით. ალბათ მაიასთან. Вообще-то. А. Чай უნდა. А, чай დავიცხებთ ჩვენ სამზარეულოშიო. სამზარეულო ხო იქ იყო ის ტიპი რომ ნახე. მაგიდა რო იყო ასალაგებელი ბიჭო. А, ის вообще ზემოთ არის. О, აი ეს დასაწყისია. Тамо. Мес Майя არის. О, ესაც აქ არის. Майя. Короче, ხა ველაპარაკე. ყველაზე ხა. და თუ რამე იქნება, ვითხარი ყველაფერიო. დაი, короче, ამე чай ზავისხო და მოვა. Чай, чай. А я кар чай. А я. Э, о, yes, yes, yes. Чай, чай, кай, чай, кай, питни чай. Так, ага, давай. Симон. А, да, я хара. А, чик. Ох, чем игули гамискра, рай ихо, бичош. Ра гинда вас. Гинда вас, али гадагаска. Подиши, Томас, Майя гадахисо. Гевне, индакшо рагаца агамоачинао. Гарги уехал нахал. Давай, таба Майяст. Фух. Гамискра гули, бичо. Майя, аура боли амулиса. Так, гай. Hey, Thomas. Ай, Томас. Меджахди Майя. You just won't believe it. Эхо, поле, арзамиджереба амохта. Take a look at this. Дадгио, экшени чикао. Да шехеде имасо, аха. Тамо. Ау, раве, рагаца вирусеби датсурос. Мере? Да, равнахе ხა. შენახე ძველი ძველი ორგანიზმი, რომელიც 1000 წლის ძილის შემდეგ რაო? გამოიგზავ. რეგრანაირად. I don't know. არ ვიცი. We need to report this as soon as possible. მაგრამ ჩვენ ის მოახსენოთ იგზევით. და დავიწყოთ გამოკვლევები. შენ გაქვს ყველაფერი რაც საჭიროა? Not quite everything. Ა, ყველაფერი არა, მაგრამ we need to somehow send a sample to our guys from the institute. Рагаца нимуши уна гавагзанотო ინსტიტუტშიო როგორ მეო მართალია. აა მიდიო გააგზელი გამოკლებო და მე წავსწავს დავისვენებო. Кайге Майя. О, ничего себе, Майя. Ахла фамилия, როგ ბლურდება რა. Кай, не мешай, Майя. Мемовал мале. А, это так, эс, родис мой. А, гау хава из института микробиологии, институт доукавшилито. Он говорит, то... Ну, короче, хора, говорит. Мецавал ва, мале, има стас давишене, по. Ану, хава из имна гау шот, эс. Не мешай, сану давишене, так, а? О. Там. Чамоджекит аба, вот чайс. Висвенев, сарамис не мушаобен. Ой. А, эсайко. А вы же не дачвенები აკეთებდნენ ხოლმე, რა, აი თუნდაც ესეთ თამაშებს. გინდა ამაზე თუნდაც ბულს გინდა, ხოა. Музыка. Посади кок там, пес раме. Ой. Ту эсэсэ иқара. Майя. Майя. Бичеби повтолно. Ну бичеби ра, ну ис Майя да эс. Кай давицот тематизебна.
Так. Майя, Виктор. Майя, Виктор. Майя, Виктор. Майя, Виктор. Майя, Виктор. Так, Акхарария. Опа. Акхарапеш. Чаличобин. Так, Акхар Чаличобин. Арапеш. Павлив Кавит. Ава Акха. Арста Акхарария. Виктор! Майо Виктор, сада, бичо. А если бы это отгили, я сад как с ними. А. А что стали, то. Рак вещи в дивард. Кай. Так. Ай. Stupid piece of. The bill of rice. How about I can't talk? I didn't get in touch. Damn radio doesn't even work anymore. I do want to show up, so I'm not so Or maybe it's because it's a Cold War bunker and all the equipment is older than we are. I'm making sure it's a big awake at all. Aha, ještě je chelotvanica var. Elektriky var tma. Dávaj ga vaky tot. Ono s toba ještě se nita vidět, když se to. Ten. Ha? Pau krudy. Майя. А, цугой бухос. Кабы тебе цугой бухо прогурахат. Ай ва. Моцка не леби хат, окей, ой, с моцка не леби хат, абара ва. Ай. Эй, чаджу ма рогурай. Ча. Эй, чего я была, я потара, ай, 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 ай. Так от девочки. Сочмели, сочмели, а как? Чего я была? Чего чего? Кайрхит, не кавит так? А мы тут оба алекс без лиды бит, кайр тут садал дивард. Так, карги, хорошо. Зеленая, дизель для сака, ну, движок. Окей. Майя. Майя, Виктор, твой чего рахат? Эра. Айми. Або сатарак счета виден, то. Сатва. Так. Мой самый рамаца спауна гамикете бина исеги. А, захлеб шуна вачаму сачмайле исеги, окей. No problem, захлеб я кария на яку. Захлуке би, чвен патара туго не епс вачаму туна пье би. Туго ебо. О, хай. Эхлаве. Эхлаве туго ебо, опа. Эхлаве кай гемрили пье би гекне бат. Ага, цалец да усвет. Ама ми рега, ставай. Ставай, мин. Чаткепенец, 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 минит, минит. Боча. Так, морче бау, эс карбук пьеда, эс адгау саке дану Арктикис субта хаэс висунт кепто. И там аше пто толшио, да икетурио, да акетурио. Да эхла ра. Бичо, аяк, табу сбаче, ავალება ჩანს ამ დაგაკეთ, მაგრამ დააგვიანისება, ეხლა ისე ვისმის წერია, რომ ძაღლებს საჭამე, რომ ხო ვაჭამე და. ჩამეს. Так, სავარაუდოდ ისე მაია და ის ამოსან საპონი. დიდი ალბათობით აბაქში ვიხედოთ. აქ ხო არაფერი გაკეთდა, არაფერი არ გაკეთდა. აა, კუხრაში
Ах, иде чай уна давлио. А, карги. Дама чай давлиот. Ра проблема. Чай кая, ме ва себа чай. Есен са дариан лот. А, еса кар. Да да. О. What are you going to do? Аба ра са ке фева. Ра са давишенев. Дами ре вестеби себе гава ке тои си са. Radio. That's not what I'm talking about. Radio works. It's just that the signal can't get through because of the storm. Talking about you and Maya. Come on, I can see the way they look at her. Yeah, yeah, I'll get a good look at her. Yeah, yeah, Vic and Victor, no, you know, maybe. Fantasy, or we have a little bit of a magic twist, you know, that's a romance with Drew Arawak. Guy, how guy, Monsos, Well, why are you waiting? Ario. Შეუბრალებელია როცა საქმე პირად ხორებას ეხებაო. ო. Why am I telling you this? Რატო გეუბნები ახლა? სადა იმიტომ რომ აკეთე და მუშაობდი და მიდი, მიდი, მოძრობა გააკეთე, ვირი ფილო შენ მიდი, ხარ ერთი ორი მნიშვნელოვანი სიტყვა რა მე ვაკეთური, ეკეთურიო. We've been stuck in this bunker. God knows how. გადავგდეო რა, ანკესი გადავგდეო. I know from how things are going with the samples. And don't forget that. Yeah, yeah. You seem like a grown man. You are so naive. Oh, no, I don't mean this. You can put it like a photo. Samples in your pants. Gargi, gargi. Gada ugu tebe hlan keso. Be chai una davlio. Ara. Chai gada vi pikret. No, ta videt, na hot maies rogo rak sakne. Tamo. Maia albat ise vakari. Oh. Maies vena tsvalia. Hey, Thomas. Абарахтеба. Арта იჯერებ Томас, აბარას ვერ დავიჯერე სამაჯერე. რაღაცა საინტერესო აღმოჩინე. რეგირებ ეს ორგანიზმების შუქზე რეაგირებენ. ეს რანაირად. რანაირად ახლა უყურე. დავანათე ლაზერი და ნახე რომ წავიდნენ. და გაჩერდნენ. აქტიობა გაჩერდა. After I noticed this ლაზერიო. აქტიობა ისევე დაუბრუნდა ეგრევე. მერე Containers ჩავსდიო, სადაც საერთოდ სიბნელე არ იყო, შუქი არ ახსნეს. მე და ისინი გამრავლდნენ. ოჰო. ოჰ, წარმოგიდგენია. ერთი წუთი გავაჩერეო იმ შავკურციო და უკვე გაორმაგდნენო. ეგ რანაირად შეიძლება ეგეთ რაღაცა მოხდეს? სიბნელეში გამრავლება. Э, бежо Томас, შეგი და ბავშვი ხარ. აბას სიბნელეში ბნელეში მრავლდები, აბა რო. And I noticed something else. Мокрите трата შევამჩნი. Ра. I conducted an experiment with light. Эксперимент რო გამოჩატარე ლაზერითო. შეგიძლია ჩავაქრეო. I saw the most active of them seemed to be fire. დავინახეო რომ ყველაზე აქტიურებიო თითქოს. კონსუსტებს აპატარებს ჭამდნენო. აკრობდნენო და თვითონ იზრდებოდნენო. Let me try to explain. ეგრანაირად. აი უყურე ხავალეთა რო მგლებმაო რო სტუდენტებიო შეჭამოვნა თვითონ კიდე გაიზარდა რა. That's right. Უბრალოდ აღვდიდები და. To be honest, it scares me a little. პატარიყოს ეს მაშინებსო. კარგი, კარგი მაია, მე მგონი დღეს აქ საკმარისი არ შე კარგად იმუშავეთ და განსაკუთრებით შენ მაია. That's for sure. ხო. I'm tired as a dog. და დავიღალე ძალიან. და დავიჭერთ, იქნებ დილისთვის შტორმით ჩადგეს. Yeah. კი. I hope so. I feel uneasy. რაღაცა არ მომწონს რა ბონკერში რა რაღაცა ნიტო უზნობო რა მაინც ხავს რა. ო, არც მე არ მომწონს გოგო. აჰა, მე რა ვიცი ხა ეს რაღაცა მრავალ წერტილი, კარგი.
Kaj, mi albo cało zawizinev. Oho, mi di mi di na mec mali zawizinev. Sweet dreams, Thomas. Gargio, Thomas. Zabadzili nebi se da, atke bili si izmrebi, jo. Kaj, šen sa sebe ma, ja nebo da izmrebi, me da gi si izmrebi, co te. Aha. Ah, kaj, bato, no, tak, ja hrvno ga ustav. Ja, silno ustav. Aha, zalim da vigali, da. А, аз чай ще втавал за цара пиревет ме варуки, не врат, че били окай. Уна да ви зину и ток ши, ало че хаме, че ента зине бе леги, хо. А. Так, вектора окой хори намс. А, че ен аха у зинамс, ето го ба бичо, земот. А, ме кемот зинос. Мая земот. Е? Да, романтика. Ši rávaca. Oho. Tava rávdo dechá dej prvo. Píš dece mi. O. Panári gamurtu. Panári rád aj speči gamurtu lia. Gumel, gumel. Tak, tipe by arariam. Majca. Maja arari. Виктора своє зіна арарі. Так. Кого я буду бити, бо сада хат. Рамо увидав шукстон, рато забрен лесе джаліяно. Ай, чим як? А, трант як іде нічо. Виктор, хак хар. Ой, але Виктора. Та очі пече бі армуша обзі докші. Маці вельць карбі даке тилі, аж покрін цармо ідгіне, тесі та смелі царлі, а савара удотко. Masi vali čaketilija. Tak. Raz hagor ječe mi ga idem. Vahme. Vahme mi tu asaro gora pa ne labiču. Tak, tak. Par cugu je bjerak. Laboratorija širava sam ohta biču. Bočka, bočka. Deseni april zagarili raga cugovat sebi. Так, как рагаца мохта, бэчо. Гамокле вам им динареус. Я ви хрен его знает, рамохта, кай заведет. Майя, Майя, Виктор Садаха, вайме. Америя, я хамайца. А, есть. Ағалыптан... Ақыр көріп бірнелі. Маңыз панель ғарі шығарқа ба. Мәлсі панель қой мәуім ғонды ұнақет садатсы қо. Мен тан ұтақшы қой қо. Ақу айс панелші ұнақе ұ панель ұйсат имас іздақыз. Ая кейді ұсадығатсы. Ай? Ай? Эпі шуки. Аха. Ай, серед, шуки, угадай, да? Сама миха, шукши, да? Ох, че ми сук, чакра, их пичет, дени. Тук пара пери гамо исто. Цел бункер си шуки гамо исто, дедава. Дедава ти, дедава, вай, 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 вай. Ах, еха те ицкреба, хо? Ай, ехла те ицкреба, тавда вицкреба. Тук гуеби садарен. Арак, радио, а? Зара! Заря, Заря! Где Смит? Алло, алло, алло! Заря! Мис мине, мис мине! Гатиади, гатиади! Ту где Смит? И срад, чуен виповед! Фашишия! Заря! Заря! Вимеорев! Ква! Ромелит! Виповед! Звели, звели! Артефакти! Атас обид, лис. Ихавит, хилат. Че излеба.
ძალიან საფათო იყოს სხვა რომელიც იპოვეთ ძალიან ძველია რადიაციული ფონი უზარმაზარია თქვენი ნიმუშები იყავით ხილად და მოჩა მე მგონი მაინც გავარჩიე ერთობის სიტყვა იქ რაღაცა იმათ ნაპონზე იყო რაღაც ქვაზე უპახოდ მე მგონიო რა ხო ქვაზე იყო ქვაზე კიდე რაღაცა იყო მე მგონიო რაღაც რადიაციაზე და საფრთხეზეო და ძველიო ქვესა მე მგონი რაღაცაო შეიძლება მეშლებაო რადიო რაღაც უაზრობა იყო შენობაში რა უაზრობა იყო მე რაც გავიგე ყველაფერი ძალიან საშიში იყო მე თვითონ რადიაცია ძრო უძველესი არტეფაქტიო აქ ძალიან ცივაო და თუგები ვიღაცას უკეთებენ რა იყო რა შეფოთ რა მოხდა ნუგეშინიეთ ყველაფერი კარგად არის კარები როგორ იყება ნუგეშინიეთ ყველაფერი კარგად არისო არაფერი არ არის კარგად ფანტაშოა ჩვენ ხოლოს თამაშობ ლამპა მოუტანოთო წამო იმოთახში საიდარ მგვეზინა ლამპაა და უნდა მოუტანოთ სიმნელი საშინიათო ბაზარი არ არის სიმნელის მეშინია თან სადღაც ბუნკერში თან სადღაც არქტიკაში მაგის დედას იქ რა ანთია იქ რა ეს არის ისა არა ვერ შევდივარ იქ ვენტილაციაა ესეთ აქ შეგვიძლია ვიხოდიო ბიჭო მაიცა აი ჯერ ლამპა გასაკეთებელი დასაკეთებელი რა დასაღები ეს ჰორორები და ამბები და ჯანდაბა და ათასწლოვანი რაღაცა მიკროორგანიზმები და ისა და მიდი მოდივარ და თქვენი დედაც რა რა არ გაყენებთ სახში დეეყარეთ სახში რა ეგდეთ რა მოიცათ თუ მოიცათ აი მოგიტანეთ შუქი ოპა აი ნუ გეშინეთო აი ხავ შუქი გაქვთ აა ნა შემოგუსხლენ გარშემო აი თქვენ ბატარამში შარალაჩირებო თქვენ აა პრინციპში ამას კი ვამხნევებ მაგრამ ხა მე თუნდაც საათარი ება ჩევიფსა იპოვეო ახმა იყო მეღადავები უი სისხლი ბიჭო ეს ის კარებია დიზელის გენერატორის რან რო არიღებოდა სისხლია ბიჭო ვიღაცა მოკლეს ან ვექტორა გააუტროპეს ან ისა მაია ვაიმე აიდან მოვიდა ეს სისხლიო მე რა ვიცი საიდან მოვიდა ყოველში რა ხდება ოპა ეს მოტეხილია ნახე ეს არ იყო მოტეხილი ბიჭო თუ იყო არ მახსოვს ოპა გვენძურის ბიჭო მოიცა სამოდივარ ვიქტორა და მაია უნდა იპოვნო სად არიან ეს ზედა აფეთქებ მაია ვიქტორ მამა იღეთა ბიჭო ადახარ ჩამალულები და ჩაკეტილები ეს რა არის აა ეს პადვალში რო ჩადის სარდაფში გარეთ გასასვლელია მაგრამ აქ არაფერი და კარგი
გავაგრძელოთ ვიქტორას და მაიას ძებნა. გავაგრძელოთ. აჰა, ბატონო, მოდი გავაგრძელოთ, მაგრამ რა, როგორ? აჰა, კიდე სისხლი, ბიჭო, ნახე რამდენი სისხლი. აქ მაგიდას, ააყირავეს და ააყირავეს. ვიქტორ, მაია. ვაიმე, დედა. რაღაცა ცუდი ხდება. ჩვენს თავს რა ხდება ხალხო სადახარ ვიქტორ მაია აფთიაქი აფთიაქი გვინდა აქ არა ვაფშე და იარაღიც გვინდა იდგა ადრე? აა, იდგა კი. მაგიდა კი არა, სკან მაგიდასთან. ბიჭო, იმენა ჩაძაბული ვარ იმის დედას. ფიცა ვარ. ახაც კარები იყო. ადრე. რომელიც არ იღებოდა და არც ახლა იღება პახოდ. ახმებია. რა შეშინებს? ნუ შეშინებ. ბიჭო, სად არიან ეს ჩემისები? რა, 4 ოთახია სულ დედა აფეთქებული. აქ ხო არ დაიმალნენ? ვიქტორ, აი აქ. არა. მაია. და დახასე. ეს აი იყო. სად გადო რა? ოპა, გაიზარდა მიკროორგანიზმები, ჩემი კარგი. ეს რა ადგილი იყო? ორგანული ის არისო ეს. კარგი. ეს გაა რაღაცა ვისთხა გამოვარდა და გავარდა აქ ერთხო, მაგრამ ობეში როგორ გაიარა არ ვიცი. ო, შოკი მოვიდა ბიჭო. აშო. მალე გატეხა ახლა ხა? და ეს უბები აქ არიან, ოკეი. ისად გამო. მეღადავებით. აკე სიგნალიშიო. კატასტროფულად იზრდება, რომ ესე იგი დაგვენძრა ახლა ჩვენ. გენერატორი გამოირთო. ეს რაღაცა ყველგან არისო მოძებულიო. ოო, აბა. ბენზინი მიასხი და დათმი მაგის. დიზელნაირ ტოპლივა. აა, იქეთ ის არის დიზელის საკვავია. ეთავატება. ოქჩენკა ის. აი, ენოტი იყო თუ რა იყო, ბიჭო. ამ ფანარი რო გამოიშტო.
შემოწმე გენერატორ შევამოწმე უკვე თავი დამანები. დავახვიე მე აქ და შენი კარგი. აა დამიშვით. არ მიშვებს. შემოწმე საგენერატორო. როგორ შევამოწმო რა ვქნა? Როგორ დავქოქო? აი ზამა თაფუნა შევიდე? დიზელი საწვავი. აა შევამოწმე რა მიშვით ახლა. აჰა, გამომიშვით. აა, ნუ მეტი არ იკეთება. აჰა, იასნა. აა, კარგი. აგრძელე ვიქტორის და ატრაქში უნდა გავაგრძელო, არ არიან. აჰა, ზდაროვათ. აქაც გაიზარდნენ. Короче, да. Нахуй. А? Так, мне говорю, бо. Я могу индро эстерия дал вам таурот. გასასვლელი უნდა შევმოწმო, იქნებ გარეთ გავიდნენო. აჰა, გასასვლელი ვიცი სადაც არის, გვიხოდი სადაც წერა. ოკეი, არა მოდი. ხუ, მოდი მანამდე ჩვენ ეს დავამთავროთ, მეგობრებო, ეს სერია. აა, ყველას დიდი მადლობა, ვინც უყურებდით, მეგობრებო. აა, დაალაიქეთ და კომენტარებით. აა, და ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს ძალიან მალე ამის გაგრძელებაში და სხვა ვიდეოებში. აბაჰე და აბაჰო, ითამაშოთ ყველა კაი თამაშები და მომავალ შეხვედრამდე. ჩაო, ჩაო, ჩაო.